ჩვენ დაიარეთ ორი ფაზა და ამჟამად ვართ მესამე ფაზის პროცესში. თითოეული ჯგუფი თავისი პოზიციიდან გამომდინარე სამოქალაქო პასუხისმგებლობის საბჭო ორმა დღეს ჩაატარა ტრენინგები სკოლებში და ასევე სხვადასხვა ბიბლიოთეკაში, სადაც ვისაუბრეთ დამსწრე საზოგადოებას ჩვენი თემების ტრაფინგისა და ძალადობის შესახებ და მივაწოდეთ ინფორმაცია ამ თემებიდან დაკავშირებით. თვლი რომ ჩვენმა გეგმამ ზოგადად კარგად იმოქმედა და მივაწოდეთ ადამიანებს ის ინფორმაცია, რაც საჭირო იყო. ძალადობა ნიშნავს, აი დავუშვათ, ფიზიკურ ძალადობას არა. გადადგილებს ახდენენ იძულებითი შრომით, სექსუალური ექსპლუატაცია, ორგანოებით ვაჭრობა და ყრმობა. ტრენინგ სემინარი ოჯახური ძალადობისა და ტრაფინგის წინააღმდეგ სამოქალაქო პასუხისმგებლობის საბჭო ორი პროექტის მონაწილეებმა აქტიურ ფაზაში შეიყვანეს. მათ ჩაატარეს 4 ტრენინგ სემინარი ერთი ორგანიზაციაში, სადაც თავად დაინტერესებული პირები მოვიდნენ და მოისმინეს ტრენინგ სემინარი და ჩაერთვნენ აქტიურად. ასევე ჩაატარეს პარტნიორ სკოლებში, საჯარო სკოლებში და საჯარო ბიბლიოთეკის ერთ-ერთ ფილიალში. საბოლოო ჯამში ტრენინგ სემინარების კომპონენტიც ამით დასრულებულია. სამოქმედო გეგმის განხორციელებას პროექტის მონაწილეები აგრძელებენ.